მოგესალმებით, ეს არის მორიგი ვიდეო პროექტიდან ჩვენი ადგილები. აი შორს ჩანს უფლისციხე. წინ. კიდე რაღაც წყლის ხმა ისმის. აბა, ნახოთ რა ხდება აქ. აი. ჩამოდის მტყვარი, უფრო სწორად, მტკვრიდან სარწყავი არხით. მოდის და მოდის წყალი. და მიდის და წყავს მინდორველებს. სხვათა შორის სარწყავი არხი ასე ახლოდან არიდან ახი არ მქონდა. ძველი კია, ჩანს უკვე ისინი, მაგრამ ქვევით როგორც ხედავთ, არ გაზდის. ესე გადის საკმაოდ. ძალიან საინტერესოა. მე ახლა იმყოფები, აი სოფელ დოეს გამოვწდი. ეს არის გორისკენ მიმავალი გზა. ტრასის სამხრეთით, ანუ ავტობანის სამხრეთით. მოკლედ აი ესე. ციხე და საწყავი არხი.